დღეს არის PSG ბაიერნის თამაში. სულ 16 ჯერა აქვთ ნათამაშები და აქედან რომელ გუნდს აქვს უპირატესობა? ბაიერნს. მასწოლია და რამდენი ფრი აქვთ ნათამაშები? არც ერთი. ვაუ, გამოიცანი, სწორია, საჩუქარი შენია. შეიძლება რომ სხვას გადასცემ. კი ბატონო, სხვას გადავცემ. მაშინ სხვას გადაეცემ. კარგით. აქედან რომელ გუნდს აქვს უპირატესობა შენი აზრით? საინტერესო კითხვა. მგონი ყველამ კარგად იცის, რომ ბაიერნს უფრო დიდი ისტორია აქვს და ჩემი აზრით ბაიერნს. მართალია, სწორია. და რამდენი ფრი აქვთ ნათამაშები? ალბათ 4. ვერ გამოიცანი, ფრი არ აქვთ ნათამაშები. მაგრამ საჩუქარს მაინც მოგცემ. მადლობა. მადლობა შენ, კარგად. აქედან რომელ გუნდს აქვს უპირატესობა? ბაიერნს. სწორია. და რამდენი ფრი აქვთ ნათამაშები? ზუსტად უნდა გამოვიცნო? რამდენი ფრი აქვს ნათამაშები? ფრი საერთოდ არ აქვს ნათამაშები. ოჩ, გამოიცანი, მადლობა. სწორია. ძალიან კარგი. მადლობა დიდი. კარგი. რომელ გუნდს აქვს უპირატესობა? ბაიერნს თორსი. ბაიერნს. და აქვს თუ არა ფრი ნათამაშები? არა გონია? ამოიჩიე საჩუქარი. ეს კარგი, მადლობა. ალბათ.